საქალაქო სასამართლო ფონდ კომაგის სარჩელზე განაჩენს 27 ივნის გამოიტანს პროცესი ცოტა ხნის წინ დასრულდა. კომაგი იმ გადაწყვეტილებას ასაჩივრებს, რომლის მიხედვით ბიძინა გიორგობიანის მიერ 90,000 ევროს ჩარიცხვის შემდეგ კონტროლის პალატამ ფონდის ანგარიშები დააყადაღა. დღევანდელ სხდომაზე ბეჟაშვილის უწყების წარმომადგენლებმა სასამართლოს გიორგობიანის წინააღმდეგ 52 გვერდიანი მტკიცებულებათა პაკეტი წარუდგინა, რის შემდეგაც კომაგის ადვოკატებმა ამ მტკიცებულებების გასაცნობად 3 საათი ითხოვეს, თუმცა მოსამართლემ მხოლოდ 9.5-საათიანი დრო გამოყო. სხდომაზე კომაგის ადვოკატებმა რამდენიმე შუამდგომლობაც დააყენეს, მაგრამ მოსამართლემ არც ერთი მათგანი არ დააკმაყოფილა. ჩვენ წარუდგინეთ სასამართლოს მტკიცებულებები, რომელთაც დასტურდება, რომ არავითარი პოლიტიკური მიზანი ან პოლიტიკური კავშირი, როგორც ან ქართულ ოცნებასთან, ან სხვა რომელიმე პოლიტიკურ ორგანიზაციასთან, არც კომაგს და არც ბიძინა გიორგობიანს არ გააჩნიათ და არც გააჩნდათ. წარუდგინეთ ასევე ოფიციალური წერილები ქართულ ოცნების ხელმძღვანელობისა და საპასუხოდ სამწუხაროდ ვერანაირი არგუმენტი ჩვენ ვერ მოისმინეთ.